ბიძინა ივანიშვილი თელასისა და ყასტრანს გაზით დაინტერესებას არ გამორიცხავს. ამის შესახებ ბიზნესმენმა გუშინ განაცხადა. ივანიშვილი თელასის შესყიდვის შესახებ საზოგადოებაში გავრცელებულ ხმებს გამოეხმაურა. ბიზნესმენი წინასწარი განცხადებებისგან თავს იკავებს, ხელისუფლება კი ისევ რუსულ ფულზე საუბრობს. Telekompaniya Kavkasiyashi stumrobisas Ivanishulma gavrtselebuli khmebi Telasisa da Qastrans gazis aktsiebis shesadlo qidvastan dakavshirebit arts uarqo da arts daadastura. Telasits da kinigzats gatana unda da 25%-is birzhaze. Ho, biznesmeni biznesmeni sheileba da interesis mits. Yamashi araferi ar aris sasauli. Sertot me ar miqvas inasa ganxadebis keteba. Azerbayjani zalyan yapat khidis chven gaz kommertsiul pasi maqs khedulobashi. Ai amis shemdgom ertoba skemebi ერთობა კეზერაშვილები და მათი გუნდი და ახერხებენ ხელოვნური ფასის წარმოქმნას. აზერბაიჯანიდან რომ გაზი იაფად შემოდის პარლამენტშიც ადასტურებენ. თუ თქვენ გადახედავთ იგივე მეზობელი უკრაინის ტარიფს გაზზე $800-ია, საქართველოს ტარიფი ორჯერ ნაკლებია მასთან შედარებით. პოლიტიკურ პროცესებზე არ უნდა კონდეს რუსეთს გავლენა და კონტროლი. და ამას ყველანაირად უნდა შეუშალოთ ხელი ბუნებრივია. თუმცა არიან ხ პოლიტიკურ ძალები, რომლებიც ცდილობენ რომ ამაზე დაეწერონ ქულები და დივიდენდები მოიპოვონ. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ივანიშვილის რუსულ ორიენტაციაზე საუბარი არასერიოზულია და მილიარდერი იდეალური ინვესტორი იქნება. თუ ასეთი რამ მოხდა, ბიძინა ივანიშვილი ნამდვილად წესიერი მფლობელი იქნება ამ ძალიან მნიშვნელოვანი სექტორებისა, ენერგეტიკის და აგრეთვე ტრანსპორტისა და თქვენ დაინახავთ, რომ ტარიფი ელექტროენერგიაზე შესამჩნევად შემცირებული იქნება. ქართული ოცნების წევრის აზრით ამხმებიან ეკონომიკის ექსპერტები. მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ბუნებრივ მონოპოლიებს ფლობდნენ ქართველი ბიზნესმენები. თუ კი ბატონი ბიზნესს ექნება ის გადამწყვეტი სიტყვა, მაშინ ტარიფები დრამატულად შეიცვლება. ეკონომიკის ექსპერტი ასევე მიიჩნევს, რომ ასეთი მსხვილი ინვესტიციის დაბანდების შემთხვევაში ბიძინა ივანიშვილის პრემიერ-მინისტრობა ინტერესთა კონფლიქტს გამოიწვევს და მას ბიზნესსა და პოლიტიკას შორის არჩევანის გაკეთება მოუწევს.